ეს ეკლესია ისანში, ახლა უკვე გაბრიელ სალოსის გამზირზე მდებარეობს. Და ის სწორედ მაშინ აშენდა, როდესაც პირჯვრის წერაც კი იკრძალებოდა. Კომუნისტური რეჟიმის დროს ათეისტების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, პირველი ვინც ეკლესიის აშენება და ბერად აღკვეცა გაბედა მამა გაბრიელი. ბერი, რომელიც საქართველოს მართლმადიდებლურმა ეკლესიამ 2012 წლის 20 დეკემბერს წმინდანად შერაცხა. ეზოსთა სახლს, სადაც მამა გაბრიელი დაიბადა და სადაც საკუთარი ხელით ააგო 4-გუმბათიანი ეკლესია, ახლა მისი დიშვილი, 78 წლის ელდარ ურგებაძე უვლის. ამდე ინტელიენტი აშენებდა და ერთი რუსმანის არამაქს მიწოდებული. აი, ხო ხდება მშენებლობაში. Ну, ანუ ჩაკუჩი დაავლეს, კიბეზე ასულა. არასდროს არაფერი არ მიმიწვდა, მე არ დახმარებული ვარ. ვინმე ეხმარებოდა? არც მინახია, რომ ვინმე ეხმარებოდა. არ ყოფილა და ეხლა თქოს არ ვეთქვი. ახლა კი ელდარ ურგებაძის მთავარი საქმე სწორედ ამ კელიის და ეკლესიის მოვლა. დილით მოდივარ, მოვილოსო, მე ტრედებს ვაჭმე, მე ყვავილებს აიმებს უყურებ, ხო არ გახმა, მეხარია, გაზაფხული არის ესა, მე ოჯახს უნდა მივხედო და ასე შემდეგ. ეხლა უყურებ სახურავი უნდა შევღებო, მეთქი მაგაზე ვფიქრობ. აქ ნახავთ მამა გაბრიელის ხელით გაჭრილ ორმოს, სადაც ის ცოდვების მოსანანიებლად ჩადიოდა და საკუთარ თავს გარდაცვალების დავიწყების უფლებას არაძლებდა. აქვეა ფერის ეკლის გვირგვინიც, სამოსი, ჩექმა, ქუდი, ოლარი და რაც მთავარია, ათეისტურ ეპოქას გადარჩენილი უამრავი სიწმინდე. წლების მანძილზე ნაგავსაყრელებზე ნაგროვები, ხატები და საეკლესიო ნივთები მამა გაბრიელმა თავისავე შექმნილ ეკლესიაში განალაგა. მისტა საფსტოჩენობა დაწყვილა. ჩვენი კაცობა ღმერთმა დასწერლოს ნათქირა. გამიყვანეთ და დამკვლით და სადაც ის სახლი დაწყვილა. ეგრე უყარე თავი ზაქაო, ოდეთ რათაგულა. მარცხიენ გერში თუ წაკი კითხია ოდერცია. ეს გახლავთ ხმოვანი ჩანაწერი, სადაც ბერი გაბრიელი იხსენებს 1965 წლის 1 მაისს, დღეს, როდესაც კომუნისტური აღლუმის დროს ლენინის 12 მეტრიანი პორტრეტი დაწვა. ამავე წლის 4 მაისს გამოშვებული გაზეთი კომუნისტი საბჭოთა მშრომელთა საზეიმო მსვლელობას ვრცელ სტატიას უძღვნის, სადაც არსადაა ნახსენები ბერის ტანსაცმელში ჩაცმული კაცი, რომელიც ლენინის პორტრეტს ჩუმად მიუახლოვდა, ცეცხლი წაუკიდა და საყოველთაო მღელბარება გამოიწვია. საბჭოთა ცენზურამ ეს ფაქტი არ გაახმაურა. თუმცა მთავრობის სახლთან შეკრებილმა უამრავმა ადამიანმა დაინახა ბერი, რომელიც ამბობდა: „დიდება ქრისტე ღმერთს ეკუთვნის და არა ლენინს, ბოროტების სათავეს.“ ჩედი ჩეკა და ტეკა. აი ახლა ვინც არის უფროსები, როგორ აინტერესებდა ჩემი სახელში შეხება. და ყველა შეკითხვას მაძლევდა. შენი გაკეთო. კაცინე. შენი ცირო დახრეტა. ჩაო დაკედა პირველი გადავიწერე. დიდა არც ქრისტე ღმერთი, დიდ ხარშა ქრისტე ღმერთო და საკვირელარია საქმენი შენი. ბერს, რომელმაც მეოცე საუკუნის კერპი დაამსხვრია, უპირობო დახვრეტის მუხლი წაუყენეს. კომუნისტური რეჟიმის მესვეურები მოითხოვდნენ, ეღიარებინა, რომ ყოველივე ეკლესიის დავალებით ჩაიდინა. მას შემდეგ, რაც სასურველი აღიარება ვერ მიიღეს, სალოსი ბერი ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადაიყვანეს და ხანგრძლივი მკურნალობა მიუსაჯეს. საბჭოთა ფსიქიატრია მათი განმარტებით ფსიქოპატიური ავადმყოფის ურგებაძის შესახებ ვრცელი სამედიცინო დასკვნა შეადგინა, სადაც კითხულობთ: მოყვანილია საპატიმროდან იძულებით მკურნალობას. სწამს არსებობა ზეციური არსისა, ღმერთის ანგელოზებისა და ასე შემდეგ. მე ვთხარი მეკეშილი მოკრიბეცეთ. დაგამეთქი და ამკეცები თუ გიზივარ თუ სოლებონ გაწევი. სოლეთ მაგასია ხბე, წალობანეთ კედა ვერ გაგეგე. ბერი გაბრიელი დახვრეტას გადაურჩა. მისი საქციელი არაადეკვატურობას და ფსიქიკურ პრობლემებს მიაწერეს. სიცოცხლის ბოლო წლები მცხეთის დედათა მონასტერში გაატარა.
1995 წელს კი ბერი წყალმანკით მძიმედ დაავადდა და გარდაიცვალა. გარდაცვალებამდე ერთი თვით ადრე საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ გაბრიელ ბერი არქიმანდრიტის ხარისხში აიყვანა. 1995 წლის 2 ნოემბერს მამა გაბრიელის ანდერძის მიხედვით ბერმონაზმური წესით ჭილობში გახვეული მცხეთის დედათა მონასტრის სასაფლაოზე დაკრძალეს. ეს კადრები კი გარდაცვალებამდე ერთი წლით ადრეა გადაღებული. მაშინ მცხეთის დედათა მონასტერში ანსამბლ საჩინოს გალობას ამერიკელი ფოლკლორისტი იწერდა და ყველაფერს კამერით იღებდა. ასე შემორჩა მამა გაბრიელის ეს კადრები. მისი დიშვილი კი ჩვენთან საუბარში იხსენებს, როგორ ვერ დაიყოლია გადაღებაზე. მაშინ ცხოვრობდი ვლადივოსტოკში. ვიდეო კამერა ვიყიდე იქ აიაპონთან აღარ ჩამოყვიდა. გადაუღე ჩემ ოჯახს, გადაუღე ბაბუა ჩემ ცხონებულ ჩემ ბავშვებს აქეთ და მამა გაბრიელს ვეუბნები. მოდი მეთქი რა ვასიკო, მოდი რა გადაგიღო მეთქი კამერით რამე ეხლა. ყველასთან ერთად მეთქი ცალკე შენ წირვას გადავიღებ მეთქი. ჯერ მითხრა ხო? ეს ცოტა ხნის შემდეგ მეორე არ არის საჭიროო. ეგ უკვე მეორედ მითხრა და მე ახლა ისეთი არ ვიყავი რომ მითხრა არა ესე იგი უნდა შევასრულო. ელდარ ურგებაძე გვათვალიერებინებს ნივთებს, რომლებიც უახლესი ისტორიის წმინდანის გარდაცვალების შემდეგ ხელუხლებლად დატოვა. აქ დღეს არაერთი ადამიანი მოდის სალოცავად, იმედით რომ მამა გაბრიელი მათ გასაჭირში დაეხმარება. სალოსი ბერის დიშვილი იმ ოთახის კარსაც გვიღებს, სადაც მამა გაბრიელი ლოცვებს თავად კითხულობდა. ხოდი უფალსა, რაც მე ხატები გამიკეთებია მეთქი და ის ეკლესია მიშენებია ჩემი ხელით, ხოდა გიგია გუთხარი. აი ხატების მადლით მამხედე უფალო, მეთქი ახლა გამაძლიერე. მე მარ მარტოთ მარტოთ. არა ვინარა ყველზე. გაბრიელი ბერსა, და მეც წამსნა, ან შემწამებას, ღმერთი ვასნა შეიწინას.